მოგესალმებით. Გამოცანები და ვიზუალური გამოწვევები ყოველთვის იქცეოდა ხალხის ყურადღებას. ამოცანები რომ ამოხსნათ, ამისთვის ჩვენ ვიყენებთ და ვააქტიურებთ ჩვენს გონებას. Სწორედ ამიტომ არის ამოცანები კარგი საშუალება ჩვენი გონების სავარჯიშოდ ყველა ადამიანის ასაკისათვის. Მე მინდა გაჩვენოთ რამდენიმე სურათი, რითიც შეამოწმებთ რამდენად დაკვირვებული ხართ. Კარგად შეხედეთ ამ სურათებს და სცადეთ იპოვოთ, რა არის დამალული მათში. Მოდით დავიწყოთ. Რამდენ გაგუსხედავთ სურათზე? Სურათზე სულ ორი თაგვია. Შეძლებთ ამ სურათზე მეორე ძაღლის დანახვას? ეს შედარებით მარტივი იყო. Შეგიძლიათ ამ სურათზე სამი დამალული სახე იპოვოთ? Შეგიძლიათ ამ სურათზე იპოვოთ ქალის გამოსახულება? Შეძლებთ ამ სურათზე იპოვოთ კურდღელი? Შეძლებთ იპოვოთ დამალული სახე? Დღეისათვის სულ ეს იყო. Გმადლობთ რომ მიყურეთ. Აუცილებლად გამოიწერეთ არხი. Ნახვამდის.